თბილის ქალაქობა ჭეშმარიტად და სახალხო დღესასწაული იყო. რომელმაც ერთხელ კიდევ დაგვანახვა, რამ მდიდარი ყოფილვართ პურითა და ღვინით, სტუმართ მოყვარეობითა და ტრადიციებით, ნიჭითა და ძალით, მთელი საქართველოს მადლითა და ბარათით. ჩვენობაში ყველა ეროვნება ცხოვრობდა სხვათა შორის ებრაელების გარდა. ჩვენ ცხოვრობდით ზუსტად ჩვენი ეზო გადიოდა მტკვარზე. მე დავიბადე იმ პერიოდში. მტკვარს ჯებირი არ ჰქონდა და როგორც კი ცუდი ამინდები შეიხდებოდა, წყალი გადმოდიოდა. ისე რომ ქუჩები ივსებოდნენ. ეზო ჩვენ ეზოშიც კი შემოდიოდა წყალი. პირველი სართული ფარებოდა, მაგრამ უცნაური აღნაგობის იყო. ოთხკუთხედი ძალიან დიდი ეზო იყო. სწორედ ჩვენ კიბეებთან იყო შემოსასვლელი, რომ იქ წყალი არ დგებოდა. ძალით, მთელი საქართველოს მადლითა და ბარათით. მე მახსოვს, ჩვენ ეზოში შემოდიოდნენ აქლემებიც, ჩვენ ბავშვობაში აქლემებიც კი შემოდიოდნენ. იყო საერთო საცხოვრებელი. პეტრიწის ქუჩაზე რო ჩამოუხვედი მუხრანის ხიდიდან, ეზოებში საქონელიც კი ყავდათ. ეს ბავშვობაში მახსოვს, როგორ ზღაპარი. ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა მეზობლობაში. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ეროვნების ხალხი ცხოვრობდა და ყველა რჯულისო რო იტყვიან და ყველა ხელობის, უმეტესად ხელოსნები და ცოტა ესეთი ქუჩის ბიჭებიც, მაგრამ იცოდნენ ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდათ და კარგი მეზობლობა იცოდნენ. ძალიან. ძალიან კოლორიტული, საინტერესო და რაც ავარია, შეყრული ხალხი იყო. ჩვენ ზობაში ვერავის შეურაცხყოფას უბნებს ვერ მიაყენებდა, მიუხედავად ძალიან ჭრელი საზოგადოებისა. მოვიარე შორი გზები, სადარ მოძვიმდა. ჩვენ სამი და-ძმანი ვიყავით. თენგიზი, მე და მზია. მე ვიყავი უფროსი. ციება მქონდა ბავშვობაში. სკოლამ დამაჯილდობა, კარგი მოწაფე ვიყავი და დამაჯილდობა სკოლამ და სანატორიუმში, სურამის სკოლა სანატორიუმში გამიშვე სამი თვე ვსწავლობდი. მაშინ ძალიან მოდური ავადმყოფობა იყო ციება. ძალიან იყო მოდაში ციება, მოდებული. დამახსოვს ის, რომ დავდიოდით დასასვენებლად, დავყავდით კურორტების მშობლებს. ძირითადში მაინც მანგლისი და კოჯორი და სურამი. მოგცეს და გაგვიხეს ბაზარიც იყო. მანამდე იქ მოედანზე იყო ბაზარი.
და გაგვიხეს ბაზარში რაღაცების საკითხი. და იქ მოედანზე გამოაცხადეს, ომი დაიწყო. Да, атқа უკვე განგაში იყო ეზოშიც. ყველა მიცოდა უკვე რომ ომი იყო, რადიოში გამოაცხადა. Мамашами жарши წაიყვანეს. Деда მუშაობდა. Ოჯახის საქმეც უნდა ეკეთებინა, მაგრამ უფროსი მე ვიყავი. ამიტომ ის ყველაფერი გადადიოდა ჩემხრებზე. დავიკავებდი ხოლმე ბიდონს, ნავთის ბიდონს და რიგში წარცით დავაწერდით ნომერს და დაისე ვიკავებდით რიგს. Მაგრამ ერთმანეთს წინ არავინ არ გადაუსწრებდა. Მაინც პატივისცემა ქონდა და უბნელებს ერთმანეთის. Იყო კიდე ტალონები. მაშინ უფრო ნაკლებად უჭირდა ადამიანს ვიდრე ეხლა. Რატო იცით? Არ არსებობდა ოჯახი, ტალონი არ ქონოდა. Შაქარი, პური, ნავთი, სანთელი, საპონი, ნივთები, საჭირო ნივთები არ ქონოდა. შიმშილით ფავარი რომ ტალონი არ დაგეკარგა. Მე შუქშენიღბები იყო ხოლმე. Და შუქშენიღბების დროს პირველ საათამდე სახლში უნდა მოგესწრო, გარეთ არაფერ შეიძლებოდა. Რა თქმა უნდა, გულისხეთქვეთ, მოურბოდით შემობაში, რომ ჩამოვიდე, უკვე მოვიდგეს, სული რომ შემობაში ვარ. Ფანჯრებში შუქი არ უნდა გასულიყო, სოთოთ უნდა დაგეფარა შუშე ფანჯრები, დაგჩაგებნელებია. Ფარდას ისე ჩამოაფარებდნენ, რომ შუქი გარეთ არ გასულიყო. მტერს არ შეენიშნა და რამე არ მომხდარიყო, ნიღბავდნენ. Ахла ро ари самдуравы бавшобзе ро цухам шоблеби чем шоблебс эс сацухари ар ходият сабедниерот торе омис периодчи митуметес вин гаудзлебда ромели оджахи марто дхела деда ромели гаудзлебда им гачюребас хо там тацминдазе ту ар ахвели витом тбилиси ар ахкопин хар нахе тбилиси алвебис рхела კარი, ჩქარი და დაუდუმარი, დაე, ნურად დროს ნუ დაელევა, ჩვენ საქართველოს კარგის სტუმარი მობძანდით, გელით, გაშლილი ხელით, სტუმართ მოყარი ყველა ქართველი, ნახეთ, დიანი სამშობლო ჩვენი, ასე ნამაზი, ასე ნათე. ეხლა რო ხიდია, თათრის მოედანზე რო გადადის ხიდი, იქ იყო ორი ხიდი, ვირის ხიდი და გადასარევი მეჩეთი იყო. მე მაგალითად დანაშაულად მიმაჩნია იმ მეჩეთის დანგრევა, ეს ისტორია იყო. ისტორია უნდა შეინახო კაცმა. არა გაქვს უფლება ისტორიას ხელი შეახო. ვირის ხიდი რომელიც იყო იქ, დიდი შენობა იყო. ფუნდამენტი საძირკველი ჰქონდა წყალში. წყალში იდგა ის. საცხოვრებელი სახლი იყო. მერე რო დაანგრიეს ეს ხიდი, აფეთქებაც უჭირდათ. ვეძლის ააფეთქეს ის შენობა. ისეთი ძლიერი შენობა იყო. გადაიარეთ საქართველოს აღმოსავლეთიდან დასავლეთისაკენ, ჩრდილოეთიდან სამხრეთისაკენ. გახევით და იხილეთ მოჩიტულ მოხატული ეკლესია მონასტრები. და მიხვდებით რა ჰარმონიულად შერწყმი ერთმანეთს. ბუნება და ადამიანის ნახევარ. მაგრამ უმოგებელია დრო ადამიანთან მტრობა და უგონება. Рад стружамис ყოვლის მსახრელ ხელს გადაურჩა. ტრობამ და უგუნურებამ შებილწა და გაანადგურა. თაგორაკებსა და მინდორველებზე აღშენებული ერანგ შემოცლილი და ფრესკებ გაცრეცილი ტაძრები გვანან კაბა შემოძარცულ ქალებს შვენიერთ მაგრამ დამცირებულთ დააგვირდით ამ წარწერებს
როგორ ცინიკურად წერს ისი. მათი დამწერნი ან შეგნებული მტერი ან ბრიყვი, რომელმაც არ იცის რა საკეთებს. Кино студияში მოყევი შემეგობარს, ახალი გაყოფილი იყო, ახლად იქნებოდა დოკუმენტური კინოსტუდია ცალკე. მე მატიანე გამოეყო. მაშინ რო შემომთავაზეს, მე ერთი წელი ტექნიკოსშიც მუშაობდი და ახაც, მაგრამ მე ვეღარ ფიზიკურად არ შეიძლებოდა, ცუდად ემთხვეოდა. წამოვედი პირდაპირ სტუდიაში. მე გამიმართლა, იმან რო წირვალე პედაგოგებთან მოვხვდი. ჩემი პირველი პედაგოგი იყო ირაკლი კანდელაკი, გიორგი ასათიანი. სამხატვრო ხელმძღვანელი იყო და სხვათა შორის ძალიან კარგი პიროვნება. აი ელადის ხელოვნება. რა იყო ისე, ჟორა ასათიანმა მასალა რო ჩამოიტანა, მაშინ იყო გვენდო. Жора Гвендо, да мокца ще газакетеблат. Саберзнети, савторот, როგორც რეჟისორებს, ეს იყო 64 წელი. 64 წელს ეგ მოკცა ჩვენ. ვი არ დამავიწყდება პირველად, რომ დავიწყეთ მუშაობა, ფერად ფირს, ფერად კინოს რო აკეთებ, მონტაჟის დროს იმ ფერად ფირს თავები რამოდენიმე კადრი უნდა წაეჭრას. რასაც ჭრი, ის გადაგდებული იყო, მაგრამ ნეგატივში ხოა დარჩენილი და ნეგატივის დროს იმას იყენებ. მაგრამ ეს რომ მოუჭი, გავჭერით და გადავყარე. ხო და მე დაგვარტყა თავში, ესე გავაფუჭეთ გვეგონა. და ვეძებდით მე რომ შეგვეკოწიწებია და მე გამოილყა რომ არაფერი საჭირო აღარ. აი ეს პირველი შეხეც ხომა. უნდა გიყვარდეს ბოლომდე, უნდა ხურჩაყოფილიო რომ იყვიან საქმე. არასოდეს ესენი ცალკე ორივე და თანაც ალფავიტის მიხედვით აწერდნენ იმას. ყოველთვის იყო ჟუჟუნა ჯერ და მერე იყო იზოლდა. შველიძე, ის იყო ლომიძე, შველიძე. ესე იგი ეს არ შეუცვლიათ, ეს ის ხვარი რო ხან არი, ხან ერთი წინ და ხან მეორე. ეს არ შეუცვლიათ. მეუხედავთ იმისა, რომ ხან თოვლი იყო ერთხელ იმაში, წამოვიდა თოვლი. უღელტეხილზე გადავდიოდი. ბარს აქეთი ხელსურეთიდან იქით გადავდიოდი და წამოვიდა ისეთი სეტყვა პირიქითადან პირიქითაში. ისეთი სეტყვა წამოვიდა, რაღაც საშინელი. ვეღარ წავედით. თავები დაგვისკდა. აი მეუხედავად ყველაფრისა, ძალიან ძიმე იყო ხან. ხშირად იყო, რომ მანქანა ხან თბილისში მოდიოდა რაღაცისთვის ის და მე გეოლოგები იყვნენ და ის იმათ დავყავდით ხოლმე თავის მანქანით გადაღებებზე. მე ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ამასო დავყვებოდი სუპირველად, მაშინ დავამთავრე უნივერსიტეტი იმ წელს 76-ში და ჩემზე ბედნიერი არავინ არ მეგონა. როეს გუდამაყრის ხეობა და ეს ფშავი და ეს ის მთლიანად გადაიღეს ამა და მეც ამისი ისრო ვიყავი თანამონაწილე. მე ვთვლი რომ ძალიან კარგ საქმეს აკეთებ და ეს და ჟუჟუნა, აი ძალიან კარგ. როცა ერთი მეორეზე ჩამოვიდნენ ცხოვრების სცენიდან საქართველოს ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობის კორიფეები ილია, აკაკი, ვაჟა, იაკობ გოგებაშვილი, როცა თითქოს გაწყდა სასწოება ერისა, გამოჩნდა ადამიანი, რომელმაც არამარტო მეცნიერებაში, არამედ ქართული კულტურის მთელ ფრონტზე გააგრძელა მათი დიდი საქმე და თბილისში ქართული კულტურის ჩაუქრობელი კერა აანთო. ეს ადამიანი იყო ივანე ჯავახიშვილი. ჩვენი სტუდია სამეცნიერო პოპულარული და დოკუმენტური ფილმების სტუდია, როდესაც ჩამოყალიბდა და მე რომ მივედი ამ სტუდიაში, აი ისეთი პიროვნებები ვნახე, რომელსაც ახლა ვერ ვნახულობ. ქალბატონი ჟუჟუნა, ქალბატონი იზოლდა, ისე მოღვაწეობდნენ თავიანთი ნიჭიერებით, შრომის უნარიანობით. იმდენი მასალა აქვთ არქივში ჩაბარებული,
დღეს აი სულ ყველას რო ჭირდება. ბავშვობიდანვე ძალიან მიტაცებდა დოკუმენტური კინო და შატალოზე რო ვიპარებოდით კლასელები. ყოველთვის მივდიოდი ქრონიკა იყო ძველ პლეხანოვზე. Да, сул миндода, ай документуру фильмების სტუდიაში მუშაობა. Დამიწყე იქ მუშაობა, გამოცდილება მივიღე, იმიტომ რომ ისეთი ხალხი მუშაობდა, ერთი ოჯახი იყო რა. Да, განსაკუთრებით დაუახლოვდი იზოლდა შველიძე და ჟოჟნა ლომიძე. ისინი მეგობრები იყვნენ, ორივე თეატრალური ქონდა დამთავრებული თეატროცხოვრების ფაკულტეტი და მუშაობდნენ სტუდიაში. რამდენიმე ოთახში ვიყავით იქით, აი შუშაბანდი იყო და ქართული ფილმი რო გადავიდა დიღომში. Მე მთლიანად ჩვენი იყო და აი შემი ოთახი. გახსოვს? აი ეგეთ ბუღალტერია იყო. იქით მიშა სალუქვაძე მთავარი რედაქტორი. ადრე აქ ვერ შემოხვიდოდი. ვერა. მე აფთიაქი გვედგა აქ, აფთიაქი. ჯიხური იყო ხო, აფთიაქი. ჯიხური იყო. აქ იყო ლაბორატორია. რო ვიჭიქე, ხა მაინტერესებდა მონტაჟიც და მოდი აქ, მოდი დამიცახებდნენ. დავჯდებოდი ამათან, ნუ ბევრად უფროსებიც არ იყვნენ, მაშინ იყვნენ 30 წლის და მე 17. მერეც ხა მაინც გამოუცდელი ვიყავი, დავჯდებოდი ხოლმე და იზო, ჟოჟუნა, ეს როგორ უნდა, ეს როგორ უნდა და ძირითადად აწეპებდა რაღაცას და უყურებდი როგორ მუშაობენ, როგორ ჭრიან იმ დიდ ფირებს, ასაკეთებენ. ჯერ ერთი მარტო იმაში კალათში იყრება. Нарченები იმას მერე ასისტენტი მე მონტაჟე ამოახვევს და ჩააწყოს ხუთებში ნარჩენებს ცალკე და ძირითაც მასალას ცალკე შენ უნდა გიყვარდეს იმ ფილმს შენ უნდა შეახო ხედ არ ქონია შემთხვევა რომ ნახევარი გული და ნახევარი საქმე ნაოცაბადი არაფერი თუ ყველაფერს წენი არ გაადინე ისე არაფერი არ გამოვა. ყველაფერი უნდა ყრივათ და იმას გააკეთო. ზერელეთ არაფერი არ გამოვა. 1940 წლის 18 ნოემბერს საჯარო ლექციას კითხულობდა ჩვეულებრივი შთაგონებით გადაცებით. არავის უაზრია რომ უკანასკნელად უსმენდნენ ზნეობითა და მოქალაქეობრიობით გამორჩეულ დიდ მეცნიერსა და მამულიშვილს. მაშინ ივანე ჯავახიშვილი 64 წლისა იყო. ასე შემორჩა ეს დღე აკადემიკოს აკაკი შანიძის მოგონებას. ყველა იქ მყოფთ ძაღლებში სისხლი გაუშრა, გონება დაებნა, ყველა შიში ზარმა აიტანა. კარგად ვიცით, რომ ჩვენში ამ დროს სტიქიური კატასტროფა თვათ მიწისძვრა არ ყოფილა, მაგრამ მთელი საზოგადოება შეშფოთდა და შეძრწუნდა. ხელვარებამ მოიცვა მთელი თბილისი, შორს გაისმა გლოვის ზარი. კავკასიაში სამეცნიერო პოპულარული ფილმების სტუდია იყო ჩვენი. მერე, როდესაც ჭაბუა მოვიდა, მერე დაერქვა მემატიანე. მთლიანად ეს ჩვენი ფილმები ისტორიული, იყო კულტურული, იყო პოეტებზე, წერლებზე. მაშინ ძალიან რთული იყო ყველაფერი მაგის გაკეთება. ძალიან რთული. ძვირი იყო, მაგალითად, მერე, რომლის თანხები ჩვენ არ ქონდა რა ხაიდან. კამერების პრობლემა იყო რა, ესეთი კამერა იყო, რომ კონვასი იყო, ხმაურობდა, ღრიალებდა. წამოდეთ, აი იქით არის. ხო, ჩვენ წავალდა, გამოკორია. ერთი შენობაც იყო, სადაც სამონტაჟო იყო ჩვენი და მე დაანგრიეს, აი ჭაბუას როს დაინგრა, რომ ახლის აშენება უნდოდა, მაგრამ ვეღარ მოასწრო ეტყობა. აი ერთაერია მე ქვეყანა. ჩვენი ამ კინოარქივიდან 3000 კოლოფი გაიტანეს და წაიღეს ერთ-ერთ ტელევიზიაში, არ მინდა ეხა თქმა. და მერე წლების მერე ჩვენ დავიბრუნეთ უკან. აი ესე წამოდით ეხლა. არ ჩახტე ეხა იმ წყალში. აქ რას აშენებენ, ვიცის? კიბით. კიბე იყო. ხო, ჩამოსრიალდებოდით ხოლმე. Thank you.
Ах, раухелем шене блого министрия. Хо. Не так иде икнеба киностудия. А, ракач. Да икит. Икит хмис чамцэри иго. Айс мцване ро час, ай хмис чамцэри самкро иго. Эс иго товари редакторис отахи патара да директорис. Შეიძლება ქციოდეს ან წყუროდეს. Შეიძლება ქციოდეს ან ქცხელოდეს. Მაგრამ მაინც უნდა იდგეს საათობით ხარაჩოზე. Და მილიმეტრის სიზუსტით უნდა აცილდეს ურაც მტვერს, საღებავს. Რომ ბოლოსა და ბოლოს გამოჩნდეს დაკარგული დასაძიებელი. Საკუთარი შემოქმედების სიხარული უნდა შეწირო. Სხვათა ხელთქმულების გაწოცხლებას. Უნდა ჩაიხედო უკვე დიდი ხნის გარდასული ხელოვანის სულში. Да мих в тебе сейчас на фикре сайду у нас. Шейд левок есть. И сихвароли. Сихвароли. Сихвароли туарага. Копилару панжри шрапазе дамидзиния. Дрэдагаме их выхавит хо. Дро, чон ты зарар се вогда. О, чон и сакотари отахи хуконда. Гогуэвис самонтаж. Монтаж есть чон выхавит. Абсолютно. Ერთა ასისტენტი ყავდა, რომ დაგვიწებებდა, მაგრამ იმასაც ჩვენ ვაწებებდით. ქართული აბრეშუმიო, ქართული მეთუნეები გინდა. მეთუნეები მოვიარეთ, იყავთო და შროშა. Ацварковка с документом был сценарий с авторзе мети, майнц режиссер скисерзе гататис. Са режиссеру сценарий фактиурат режиссер изгандгеба. Хир са режиссеру сгакетеба. Мере мальсалебис модзеба да и миси дамушавеба. Масала сгавецно бодит, да мере укое кадребат шабочик сикебди. Махада зандури, хуасети, хорбали, картули. Ромельца стави си дамушаевис цеси, да искода саоца та рапурия, ромельц и чехвеба, муки периса, архмеба, шнакуя, рагаца ес оркапия, рагаца ритац восавалс роигебе. Да, савлет сакартвелос. Гада ишихе визгзазе ихо да. Лаборатория ихо, ботаникур бахши, лаборатория. Ик муша обден мактемазе. Институт ицкадаге булигуак. Выяснилось, что Закавказье является центром концентрации множества видов пшениц. Только в Грузии выявлено до 100 аборигенных сортов. А такие виды пшеницы, как древнегрузинские полба, маха и зандури сохранились лишь в агротехнике Грузии. Ботанические, генетические, археологические и другие данные позволили установить, что колхида является родиной культурной пшеницы. Овалчисико тематика. Да им тематики с арчеванис уплеба кхондаще. Ту армомец одевода. Тематика има сарави гэвди. Овалчис ведзевдит. Масала. Ро картули рагача. Магити вихавит, чё маги гандхули. Чё ин гирсебат магаз гуитмина. Дедав, исмине картфли сведреба, и сяхзарде шеншили сули, ром цингауцвес чешмаритеба, укан хчес квали, танатлебули. Чер пировнеби срукопис процессия дамтардес, рамету мерешидзлеба дайцкос, Эрис ксна. Олмак ацма хорци удамис цесулисатвис. Машин гахтеба шесадзлебели эрис гатавис уплеба. Маграм пировнебис сулис ксна арарис иолисакне. Амисатвис чварцмулис рцмена небис опада энергия унда кондес кац. Миси сулис симткицис да дзалис патрони унда игос. Овалтвис цедиловдетро какос.
Карко Бахрадзес сценарий за гвемушава. Сценарий შეიძლება сквозь ყოფილიყო, მაგრამ ავტორი მაინც ტექსტის ავტორი ცდილობდით რომ Карко ყოფილიყო, потому что Карко ძალიან კარგად წერდა. Каркос ვიღაც მოთხრა რომ ცოცხალიო საინგილოში კაცი რომელიც მოწმია ილიას მკვლელობის. მომწრია მაგამბის. Და კაკოსთან ერთად წავედით საინგელოში. Მოსაძიებლად. Წავედით როგორც ვითომ ოპერატორის წავიყვანეთ. Მოსაძიებლად ამ კაცის. Და ვითომ უნდა კაკალი გვეყიდა. განსაკუთრებით გვაინტერესებდა იმის ყიდვა. კაკლის. თარჯიმნით წავიყვანეთ იქაური გოგო. ინგილო. Მართა ტეტარაშვილი. Како, Жужуна, ме, та Тарьели Ильяшвили, шуйни операторы. Шуйни мудмиви операторы и хоиса. Ми вагенит им кац. Мара аргуитхра. Армогуйква. Арапели аргуитхра. Свини хо какли шкидвели. Рис какали, ра какали. Вера плит верни удга. Аба ахла меда Жужуна рис макни себе вихавит, како сгареше. Максак меши митуетес. Оцдаати цели цади талкацовда Илья картул садгил мамуло банкс. Раар гадаитана Ильям банкис гамом троба да шури цилис цамеба, ланцва динеба. Мегобребис чамо цилеба маграм. Майнц удрек атедга банкса тавеши да боломде ми уцхода цин. Арату маши, дресац каргат вердагвидиям банкис мишнелоба. Цуцуна литературები დღესაც ნანობენ საბანკო საქმეებში დაიხარჯა ილიას დიდი ლიტერატურული ტალანტიო. Ვერ მიმხვდარვართ რომ როცა ქართული მიწაწყალი იყიდებოდა, როცა უცხო კაპიტალი ყველაფერს ქართულს იჯიბავდა, ქვეყნის დაცვა შეუძლებელი იყო მარტო პოეზიით. Ფულს ფული უნდა აღდგომოდა წინ. Მარტო კალამი უკვე უძლური იყო. Რაც ადრე ხმალს ვერ გაეკეთებინა, ახლა ფული აკეთებდა. Ильяс გამჭრიახი გონება მაშინე მიხვდა. Адре ქართველმა ხმალს ხმალი დაუხვედრა, ახლა ფულისათვის ფული უნდა დაეხვედრები. Ამიტომაც ითავა საადგილმამულო ბანკის პატრონობა. Ითავა და კედელიც აღმართა. Ამაოდ ეხეთქებოდა უცხო კაპიტალის ტალღა ქართულ საადგილმამულო ბანკს. იგი ქართულ მიწაწყალს იცავდა და გადაარჩინა კიდე. Შეიძლება ითქვას, რომ აი ჩვენი სტუდიის ავგაროზები იყვნენ ეს ხალბატონები. Იცავდნენ თითქოს ამ ჩვენ სტუდიას, სულიერი მცველები იყვნენ რა. თავისი სიყვარულით, საქმისადმი მიდგომით, ადამიანებისადმი სიყვარულით. აღზრდელობითი პროცესიც კი მიყავდათ. Არა, არევალებოდათ ეს, მაგრამ თავისთავად გამოდიოდა აი ახალგაზრდებთან. Мати уртиертоба ეს იყო დიდი აკადემია. Ამ პროცესში შეგირდებივით სწავლობდნენ მათგან ძალიან ბევრ რამეს. ყოველ დიწინს თავისი ბედი და თავგადასავალი აქვს ხალხის ბედისა და თავგადასავლისგან განუყოფელი. Იგი საკუთარი ბიოგრაფიით შედის თითეული ერისა და მთელი კაცობრიობის სულიერი მემკვიდრეობის საგანძურში. Იმდენად პატრიოტი ხალბატონები იყვნენ და მთელი ემოციით ემსახურებოდნენ ამ საქმეს, რომ აი ეს პორტრეტების მთელი გალერეა შექმნეს დაწყებული მთელი ჩვენი ქართული ცნობიერების ყველაზე დიდი წარმომადგენლების შესახებ. ილიადან დაწყებული, იაკობ გოგებაშვილი, ეს იყო პორტრეტებიც, ეს იყო სამეცნიერო პოპულარული ფილმებიც. აი მთელი მთელ აი ამ ჟანრებს მოიცავდა მათი საქმიანობა. უცხოეთიდან სამშობლოში 1923 წლის შემოდგომაზე დაბრუნდა სიმონ ყაუხჩიშვილი. ამ დროს თბილისის უნივერსიტეტში უკვე მოღვაწეობდნენ საქვეყნო ცნობილი მეცნიერები. მემახსენდება ტანადი, ლამაზი, ვაშკაცური, ძველი ელინის კლასიკური გარეგნობით მტკიცედრო მოაბიჯებს უნივერსიტეტის დერეფანში, შემოდის აუდიტორიაში და ყოველ ლექციას იწყებს მომართვით: მოქალაქენო, არც ბატონებო და არც ამხანაგებო, მოქალაქენო. Раме ту винц университети сколас гаивлис, упирвелесат, мокалаке унда ипос. Мокалаке тависи ериса да мамуниса. Ам студия ми итуирта тавис таузе, картули, опис, реалобис,
აი იმჟამინდელი ოფის გადმოცემა და შესაბამისად საარქივო მასალასაც აგროვებდა. მარტო ჩამონათვალში რომ ნახოთ რა თემებია იქ გაჟღერებული. Არ არსებობს თითქმის თემა, რომელიც ქართულ ეთნოსს ემსახურებოდა, ქართულ ყოფას, ქართულ ისტორიას, ქართულ მეცნიერებას, ქართულ სპორტს. ყველაფერი გაჟღერებულია. საბოტერებში 1980 წლის სექტემბერს მოხდი. ბუნებრივია, და გაინტერესებს ჩემი სოფელში მოხდის ამბავი. 1980 წელს დაამთავრა თბილისის უცხოენათა სახელმწიფო პედაგოგიური ინსტიტუტი. ინგლისური ენის ფაკულტეტი. გამოდატილეს ქარელის რაიონში ინგლისური ენის მასწავლებლად. საბოტერებში აზრე ცირიოდენი წარმოდგენა ჰქონდა. ვიცოდი რომ არსებობდა ასეთი ქართული სოფელი. ვიცოდი რომ იქ მიხეილ ჯავახიშვილი დაიბადა. სოფელზე ნათელი წარმოდგენა შემიქმნა ჩემო ბავშვობის მეგობარმა ლედი ბერეჟიანმა, რომელმაც ნათლად დამიხატა წერაკვის მაშინდელი მდგომარეობა. სოფელი გადაშენების გზაზე იყო მინდგარი, არ იყო სკოლა. და კვირტები მიხეილ ჯავახიშვილის კაზრეთზე. ის ხო დაცლილი სოფელია და 3-4 მოწაფე იყო კლასში. და იქ კაზრეთის ტაძრის აღდგენა იყო და მორმალებანიძის ლექსით თავდება ბოლოში. ბავშვი ვენახში გარბის და მორმალის ლექსი რო არის ეს ლიქოკი, ეს ის ამტერი არ მოვიდეს და არ წაგვართვასო. აი ის ლექსი მიყვება რეფრენად. ატარების დიდი შოუ რო უყურებ, ორი წლის ბავშვი რო ფილოსოფიურ რაღაცებს გიყვება, ეს შემთთვის დიდი უბედურებაც არის. კი მიხარია მომწონს ეს ორი წლის ბავშვი რო მეტიქტიკება, მაგრამ ეს ხო გადაიწვება, ეს ხო ვერაფერს ღირებულს ვერ შექმნის. პატარა ბიჭები რო არიან მეცნიერები, მე მაგალითად იმ მშობლებსაც ვამტყუნებ, ბავშვი არ შეიძლება ტვინი გამოულაყო. ბავშვმა ბავშვობა უნდა გაიაროს, ბავშვმა უნდა ითამაშოს, ბავშვმა თამაში უნდა ისწავლოს. კი მიხარია ხოლმე რო ისეთ რაღაცები, მაგრამ რო ვფიქრობ, მე ანალიზ რო უყეთე, მეშინია მომავლის, მეშინია მე რა ამათი მომავლის მეშინია. თორე ისეთი ფილმები არის, აი რომ მართლა უნდა დარჩეს მატიანეს და უნიკალური ფილმები გვაქვს ჩვენ, რომელიც ბავშვებს უნდა იცოდნენ და ნახონ. ესე იგი რა არა გვაქვს ქართული ამბანი გინდა ესა ესა ყველაფერი და ამათი ფილმები, ერთი 20 ფილმი სუ ყველა აი ქართული სულით გაჟღენთილი. Матиянышу